გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. მოდით აბა ავირჩიოთ ძალიან მაგარი სნექები. და აბა წავიდა ჩიტოსი რძეში. იუ. მეცხრეზე. ჩიტოსი და ყველი მე მგონი ხო? მეხუთეზე. მოდი შენ წახოს. შოკოლადი და დოშირაკი. მეათეზე. აუ ეს კარგია, ძალიან გემრიელია. ონთ მართლა გასინჯეთ აუცილებლად მანდარინის შოკოლადში. ჩიფსი და ნაყინი. ჩიფსი და ნაყინი? თუ შოკოლადი. კაი, შეიძლება ძალიან ცუდი არ იყოს მეექვსეზე. ჟელატინისგან გაკეთებული რა? ჟელატინი და რა? ვინ იცის რა არის? დაწერეთ აბა კომენტარებში აზიარება რა არის. ნუტელა და ჩიფსები. ძალიან ცუდი არ იქნება ალბათ. არ ვიცი ალბათ. კაი, მეოთხეზე. აა შენ თავზე გადავიდა ვერ ვხედავ. ნაყინი და კარტოფილი ფრი ერთად. არ იქნება. ერთად არ იქნება გემრიელი. მეშვიდეზე. მეორე და მესამე. აა მეშენია. გადმოდი აქეთ ვერ ვხედავ არაფერს. M&M's და პოპკორნი რა არის დე? პოპკორნია? პოპკორნი. კაი, მესამეზე, მეორეზე იქნება. Oh no. დოგვი და? დოგვი და პეროგი? რაღაცა პეროგი. No, მარტო პირველს არა უშავს ჩემი აზრით. შენ რომელიმე აქედან გასინჯე, დაწერე კომენტარებში აუცილებლად, მაინტერესებს. მარტო მე არ გამისინჯავს ეს ყველაფერი. ბევრი ლაიქები და კომენტარები, მეორე ნაწილი 500 ლაიქის შემდეგ. პაკა.